ქვეყანაში საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს, უკვე საათზე მეტია გახსნილია საარჩევნო უბნები. 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის ამომრჩეველთა საერთო რაოდენობა 3.508.294 შეადგენს. რეგისტრირებულია 18 სუბიექტი. საქართველოში საპარლამენტო არჩევნები პირველად იმართება ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით და ამ წესით ამომრჩევლები ხმას მისცემენ 80%-ზე მეტ საარჩევნო უბანში. ტრადიციული წესით არჩევნები იმართება ქვეყნის მასშტაბით გახსნილი საარჩევნო უბნების დაახლოებით 10%-ში, სადაც რეგისტრირებულ ამომრჩევლის რაოდენობა არის 300-ზე ნაკლები. ანა ბროლაძე შემოგვერდება ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ. საარჩევნო უბნები გაიხსნა, კენჭისხრა დაწყებულია, რამდენიმე უბანზე იყო მცირედი ტექნოტექნიკური შეფერხება და ხარვეზი, თუმცა ეს ხარვეზები აღმოფხვრილია და ამ დროის მონაცემებით პროცესი მიმდინარეობს შეუფერხებლად. ასეთი იყო ის პირველადი განცხადება, რომელიც მოვისმინეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პირველ საინფორმაციო ბრიფინგზე. კიდევ ერთხელ თქვა იმ მონაცემების შესახებ, თუ როგორ ტარდება არჩევნები და პირველად საპარლამენტო არჩევნები ასე მასშტაბურად, ისე რომ უბნების 80%-ზე ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით მიმდინარეობს პროცესი. ამაზეც იყო ხაზგასმა ბუნებრივია და მოვიყვანოთ მცირედი სტატისტიკა. საქართველოში გახსნილი უბნებიდან 3.254 უბანიდან 2.263 უბანზე ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით ჩატარდება არჩევნები, მხოლოდ 781 უბანია, სადაც ტრადიციული მეთოდი იქნება გამოყენებული და საზღვრებს გარეთ გახსნილ 67 უბანზე ასევე ძველი მეთოდით, ასე ვთქვათ, ძველებურ ბიულეტენებს მიიღებენ ამომრჩევლები და საკუთარი არჩევანის გააკეთება შეიძლება ნებისმიერ რეფორმით, განსხვავებით ახალი ტექნოლოგიების პირობებისგან, სადაც აუცილებელია, რომ ამომრჩეველმა გააფერადოს არჩევანი წრის შიგნით სპეციალური მარკერით, რომელიც მათ დახვდებათ საარჩევნო უბანზე, იმისთვის რომ მათი გაკეთებული არჩევანი არ დაიკარგოს და ბიულეტენი არ გაბათილდეს. კიდევ ერთი სტატისტიკური მონაცემები, რომელიც მოვისმინეთ ასევე ცენტრალური საარჩევნო კომისიისგან, ეხება იმას, რომ პირველად ამ არჩევნებზე საარჩევნო ხმისუფლების მქონე 135.922 ქალაქე მიიღებს და ისარგებლებს საკუთარი საარჩევნო ხმისუფლებით. 64.228-მა ამომრჩეველმა მიმართა საარჩევნო ადმინისტრაციას, რომ ისარგებლოს გადასატანი ყუთით. ეს არის ეს ძირითადი მონაცემების სიახლეები, რომელზეც მათ შორის დღევანდელ საარჩევნო ადმინისტრაციის ინფორმაციულ ბრიფინგზე მოვისმინეთ. ახლა კი კიდევ ერთხელ შეგვიძლია მოусმინოთ ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის სპიკერს ქვეყანაში მიმდინარე საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ მოვისმინოთ მოწოდება, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ყველა მხარემ გამოიჩინოს მაქსიმალური პასუხისმგებლობა, რომ პროცესი მშვიდად და შეფერხებების გარეშე ჩატარდეს. საარჩევნო უბნები გაიხსნა, კენჭისყრა დაწყებულია. საარჩევნო ადმინისტრაცია მზად არის კანონმდებლობის დაცვით გამჭვირვალედ და მაღალ პროფესიულ დონეზე გაუწიოს ადმინისტრირება პირველ ფართომასშტაბიან მოდერნიზებულ არჩევნებს. შეგახსენებთ, რომ ამომრჩეველთა თითქმის 90% სერვისებს ელექტრონული საშუალებების გამოყენებით მიიღებს, ხოლო ამომრჩეველთა 10% ბიულეტენები კენჭისყრის დასრულების შემდეგ გაციფრულდება. კენჭისყრა დილის 8 საათზე დაიწყო. შეგახსენებთ, რომ საზღვარგარეთ კენჭისყრა შესაბამისი ქვეყნის ადგილობრივი დროით 8-დან 20 საათამდე იმართება. ამომრჩეველმა თან უნდა იქონიოს საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა ან საქართველოს მოქალაქის პასპორტი. რაც შეეხება კენჭისყრის პროცედურებს, შეგახსენეთ, რომ საარჩევნო უბანზე, სადაც კენჭისყრა ვერიფიკაციისა და ხმის მთვრელი აპარატების გამოყენებით ტარდება, განსხვავებულია საარჩევნო ბიულეტენი. ამ შემთხვევაში ამომრჩეველმა ნაცვლად პარტიის ნომრის შემოხაზვისა უნდა გააფერადოს, მონიშნოს მხოლოდ ერთი პარტიის წინ არსებული წრე, წრის შიდა სივრცე, ხმის მთვრელი აპარატი ავტომატურ რეჟიმში ითვლის ხმებს და კენჭისყრის დასრულების შემდეგ სავალდებულო პროცედურების განხორციელებისთანავე ბეჭდავს კენჭისყრის წინასწარი შედეგების შესახებ ამონაწერს, რომელიც პლანშეტის საშუალებით გამოიგზავნება ცესკო-ში. დანარჩენ საარჩევნო უბნებზე კენჭისყრა ამ დრომდე არსებული წესით ტარდება, თუმცა აღნიშნულ უბნებზე ბიულეტენები დასკანერდება და გაციფრულდება. შესაბამის უსაფრთხო პლატფორმაზე აიტვირთება და ხელმისაწვდომი იქნება ყველა დაინტერესებული მხარისთვის. უნდა აღინიშნოს, რომ მნიშვნელოვნად მცირდება წინასწარი შედეგების გამოქვეყნების დრო და კენჭისყრის დასრულებიდან 1-დან 2 საათის განმავლობაში საზოგადოებას გავაცნობთ პირველად წინასწარ მონაცემებს. მონაცემები ამავდროულად ხელმისაწვდომი იქნება ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის ვებგვერდზე results.cc.gov.gr. აქვე
კიდევ ერთხელ განმარტავთ, რომ ელექტრონული აპარატები არ არის დაკავშირებული ინტერნეტის ქსელთან და შესაბამისად კიბერჩარევის საფრთხე არ არსებობს. რა თქმა უნდა, ხმის მიცემა არის ფარული, კაბინაში ფოტო და ვიდეო გადაღება აკრძალულია. 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის ამომრჩეველთა საერთო რაოდენობა 3,500,284 შეადგენს. არჩევნები საერთო საქმეა და მოუწოდებთ ამომრჩევლებს იაქტიურონ და მოვიდნენ არჩევნებზე, ასევე მიუმართავთ ჩართულ მხარეებს. პოლიტიკურ პარტიებს, ადგილობრივ არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებს, მედიას დააკვირდნენ არჩევნებს და ხელი შეუწყონ საარჩევნო პროცესის მშვიდ და თავისუფალ გარემოში წარმართვას. ამასთან საარჩევნო ადმინისტრაცია მოუწოდებს სადამკვირვებლო ორგანიზაციებს დაიცვან კანონმდებლობა, არ ჩაერიონ კომისიების ფუნქციებში და საქმიანობებში და ამით ხელი არ შეუშალონ საარჩევნო პროცესის მშვიდ და პროფესიულ გარემოში ჩატარებას. როგორც ჩვენ ვიცით, იყო მცირედი ხარვეზები ზოგიერთ უბანზე, თუმცა გვაცნობეს ჩვენ ამის შესახებ, თუმცა ჩვენ ჰქონდა დაუყოვნებლივ რეაგირება ყველა იმ ტექნიკურ ხარვეზე, რომელიც დილით საუბნო საარჩევნო კომისიებში იყო. შესაბამისად, პროცესი ახლა მშვიდ გარემოში მიმდინარეობს. შემდეგ საინფორმაციო ბრიფინგს ველოდებით უკვე 11-ის ნახევრისთვის, ასე არის დანიშნული საარჩევნო ადმინისტრაციაში და ალბათ გვექნება პირველადი მონაცემები სტატისტიკის აქტიობის შესახებ, როგორ მიმდინარეობს პროცესი. დღეს კიდევ ერთხელ ითქვა პირველ საინფორმაციო ბრიფინგზე, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ტექნოლოგიების პირობებში ახლებურად მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, კენჭისყრის პროცესი, იქნება მალე შედეგები, პირველადი მონაცემები, ვინაიდან მიუხედავად იმისა, რომ ცესკო-ში მიღებულია გადაწყვეტილება, რომ მას შემდეგ, რაც დასრულდება კენჭისყრის დღე და 8 საათზე დაიხურება უბნები, მაინც დამატებით გადაზღვევისთვის გადაითვლება ყველა ბიულეტენი საარჩევნო უბნებზე, იმისთვის, რომ კითხვის ნიშნები აღარ იყოს გამოქვეყნებულ პირველად შედეგებთან დაკავშირებითაც და იმ უბნებზეც, სადაც ტრადიციული მეთოდით ტარდება არჩევნები, მოხდება ამ ბიულეტენების გაციფრულება, რაც შესაძლებლობას მისცემს საარჩევნო ადმინისტრაციას, რომ მონაცემები მალე გადმოაგზავნოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და დაახლოებით 10 საათისთვის არის ჩანიშნული ბოლო საინფორმაციო, ასე ვთქვათ, ბრიფინგი მედიისთვის. შესაძლოა ბუნებრივია დრო შეიცვალოს, თუმცა გასული წლების პრაქტიკისგან განსხვავებით წელს იქნება ის პირველი საპარლამენტო არჩევნები, როდესაც წინასწარი პირველადი მონაცემები მაქსიმალურად სწრაფად გვეცოდინება და ნახავთ, როგორი იყო ამ შემთხვევაში ამომრჩევლის გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, როგორ გადანაწილდება 150 საპარლამენტო მანდატი მომავალი მოწვევის საკანონმდებლო ორგანოში. მადლობა ანა ბროლაძე იყო პირდაპირ ეთერში.